29 მარტიდან 3 აპრილის ჩათვლით გაზმომარაგება შეუწყდება ქობულეთს, ბათუმსა და ხელვაჩაურს. ბუნებრივი აირის მიწოდების აღდგენის პროცესი 1 აპრილიდან დაიწყება. განცხადება ამის შესახებ მთავრობაში გაკეთდა. რეაბილიტაცია ჩაუტარდება ქობულეთის შემოვლით გზასთან არსებული ცენტრალური გასადენის 4 კილომეტრიან მონაკვეთს. ამისთვის კი 4 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. აჭარის რეგიონში ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით ქობულეთი ბათუმის ახალი საავტომობილო მაგისტრალის მშენებლობა მიმდინარეობს. მაგისტრალის მშენებლობის პროცესში განხორციელდება მაღალი ცნების გასადენი მილების რეაბილიტაცია. პროექტიდან გამომდინარე, მშენებარე ახალი საავტომობილო მაგისტრალის და ბუნებრივი გაზის ცენტრალური მაგისტრალის რამდენიმე მონაკვეთზე ბუნებრივი აირის ცენტრალური მილების გადატანა ერთდროულად 6 პუნქტზე განხორციელდება. მიმდინარე სამუშაოებიდან გამომდინარე, მიმდინარე წლის 29 მარტიდან აჭარის რეგიონში ბუნებრივი გაზის მიწოდება შეუწყდება ქობულეთის, ბათუმისა და ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტებს. სამუშაოები გაგრძელდება 3 დღის განმავლობაში, შემდეგ კი გაზის მიწოდების აღდგენის პროცესს სოკარ ჯორჯია გაზი ეტაპობრივად განახორციელებს. აბონენტებს ვთხოვ, განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინონ და დაგეგმილ მდგომარეობაში იქონიონ ბუნებრივი გაზის დანადგარება. დავამატებ იმას, რომ ყველა კომერციულ მომხმარებელს დამატებით წერილობით ეცნობება აღნიშნული ინფორმაცია და სრული ზაფხულობა გვაქვს დაუცხადებული ამ პროცესში. 24 საათიან რეჟიმზეა ყველა ჩვენი ტექნიკური სამსახური გადასული, რომ მოვახდინოთ რაც შეიძლება ოპერატიულად აღნიშნული პროცესი წარმართოს.